რაჭა ერთადერთი რეგიონი, სადაც ზღვის დონიდან 1200 მეტრზე ქართული ვაზი ხარობს. 60 მეტი სახეობის ჯიშიდან ახლა ზოგი გადაშენების პირას არის, თუმცა ძველი ტრადიცია მაინც მოქმედებს. რაჭაში ყველა სოფელს უნდა ქონოდა საგანგებოდ გამოყვანილი ყურძნის საკუთარი ჯიში. გეოგრაფიული პირობების გამო ონის რაიონში რთველი ყველაზე გვიან დგება. რაჭოლები ხუმრობენ, რომ აქ ყურძენი რაჭულად ნელა მწიფდებაო. რაჭოლებს ნელებს კი უძახიან, მაგრამ არ არიან ნელი ხალხი. ეს ჯიში არის რაჭული ჯიში. გამოირჩევა სხვა ყურძნისაგან, სიტყვოთი, ტევადობით, სიდიდით, შეგვებულია რაჭულ ჰავასთან და მოდის იმიტომ. ეს ყურძენი შეიძლება სხვაგან არ მოვიდეს, ასეთი თქმილი და ასეთი გემრიელი. წელს რაჭოლების რთულს კომპანია არომაქსი შეუერთდა. ბრიტანული კომპანიის წარმომადგენლობა საქართველოში მოსახლეობას ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტს და მრავალფეროვან არომატს თავაზობს. ნახეთ, აი გასინჯეთ. რა არომატულია. კომპანია არომაქსისთვის მთავარია, რომ ქართველ მომხმარებელს შესთავაზოს ნატურალური არომატი. ხო არის ეს შესახედაოდაც არომატულადაც მისაღები. ასეთივე არის ჩვენი პროდუქცია. ნატურალური, ჯანსაღი და ყველასთვის მისაღები. სოფელ ლაგვანთაში დაყენებულ ღვინოს ონში ერთადერთი სასტუმრო სტუმრებიც დააგემოვნებენ. ეს პირველი სამვარსკვლავიანი სასტუმრო იქნება რაჭაში. სასტუმროს მშენებლობა 2011 წლის გაზაფხულზე დასრულდება და ერთდროულად 100-მდე სტუმარს მოემსახურება. დაახლოებით 150 წლის წინათ აშენებული, მიგდებული შენობა. ჩვენ გადავწყვიტეთ რესტავრაცია გაუკეთებინა ამ შენობის და გაგვიხსნა საკმაოდ კომფორტული სასტუმრო რაჭაში. ეს პირველი სასტუმრო, რომელიც აშენდება ევროსტანდარტებით, რაც გარკვეულწილად შეუწყობს ხელს ტურისტის შემოსვლას. ანალოგიურად კეთდება ინფრასტრუქტურა ონის რაიონში, იწყება მოედანი, სკვერი, ვითარდება ნაბიჯ-ნაბიჯი. იმისთვის, რომ რაჭა ერთ-ერთ მიმზიდველ ტურისტულ რეგიონად იქცეს, ინფრასტრუქტურის მშენებლობა კუთხისთვის დამახასიათებელი სიდინჯით მიმდინარეობს. ბალნეოლოგიური კურორტები, საუცხოო ბუნება და ტრადიციები. ამ ყველაფერს პლუს ინფრასტრუქტურა და რაჭა ტურისტული ბუმისთვის მზად იქნება.